თავწეროთ ქართულად მინდა საიტი სტომატოლოგიური კლინიკისთვის. ეს ხელოვნურ ინტელექტს ვაკეთებინებთ საიტს ისე, რომ არ გვჭირდება არც ინგლისურის ცოდნა, არც პროგრამირების ცოდნა. ყველაზე საინტერესო არის ის, რომ აი აქ მარჯვენაზე და კუთხეში არის ენის გადამრთველი. გამარჯობა, დღეს ხელოვნურ ინტელექტს ვაკეთებინებთ საიტს ისე, რომ არ გვჭირდება არც ინგლისურის ცოდნა, არც პროგრამირების ცოდნა. არც WordPress გამოვიყენებთ, არც არაფერს. პირდაპირ გამოვიყენებთ აი ამ სერვისს lovable.dev. აი ეს არ შეგეშალოთ, ბოლოში კომ არ მიუწეროთ პირდაპირ ამ საიტზე. ვიდეო თუ მოგეწონებათ, აი ამ არხზე იქნება განთავსებული, გამოიწერეთ, მივხვდები რომ მოგწონთ ამ ტიპის ვიდეოები და კიდევ დავამატებ უფრო დეტალურ ვიდეოებს ჩავწერ, უფრო საინტერესო ვიდეოები იქნება, ვიდრე დღევანდელი დღეს ესე ვთქვათ საპილოტო ვიდეო იქნება საიტის დამზადება ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით. გამოგვივა ესეთი საიტი სტომატოლოგიური კლინიკისთვის, რომელსაც ექნება აი ესეთი გვერდები მთავარი, აი ესეთი, აი ასე სერვისები, ექიმები, ფასები, კონტაქტების გვერდზე და ყველაზე საინტერესო არის ის, რომ აი აქ მარჯვენაზე და კუთხეში არის ენის გადამრთველი. და გავიმეორებ, ეს ყველაფერი ინგლისურის და პროგრამირების ცოდნის გარეშე. ამ ყველაფერს ვაკეთებინებთ ხელოვნურ ინტელექტს. გადავიდეთ აი ამ საიტზე, lovable.dev. აი აქ გადავიდეთ ლოგინ განყოფილებაში, თუ უკვე დარეგისტრირებული ხართ, თუ არ ხართ დარეგისტრირებული, აი აქ დაგკლიკავთ და შეგიძლიათ გამოიყენოთ ან Google, ან GitHub, ან მეილით შეგიძლიათ განაგზავნოთ. მე უკვე დავრეგისტრირდი, ძალიან მარტივად ხდება რეგისტრაცია. აქ ჩავწერ ჩემს მეილს, აი ასე. აქ ჩავწერ ჩემს passwords და შევალთ ნახავთ. აქ მაქვს რამდენიმე პროექტი უკვე გაკეთებული და თუ დაგაინტერესებთ, ლინკები იქნება აღწერაში. აი ასე, აქ მაქვს რამდენიმე საიტი გაკეთებული. ყველა საიტის პრომპტი შეგიძლიათ უკვე ნახოთ იქვე დეტალებში და ცალკე დაკოპირებაც პრინციპში აღარ იქნება საჭირო. აქ ნახავთ რა პროცესი მიმდინარეობს, აქ ნახავთ ყველა დეტალს. მაგრამ თუ გჭირდება თვითონ კონკრეტულად აი ამ რომელიმე საიტის ან კონკრეტულად აი ამ საიტის პრომპტი თუ დაგჭირდებათ, მომწერეთ აუცილებლად გამოგიგზავნით. გადავიდეთ საიტის დამზადების პროცესზე, ამ პანჯარაში უნდა ჩავწეროთ ის თუ რა გვინდა და დავკლიკოთ უკვე პირდაპირ დაიწყებს საიტის დამზადებას, მაგრამ მე გირჩევთ ჯერ დაველაპარაკოთ, ესე ვთქვათ ხელოვნურ ინტელექტს დაველაპარაკოთ და ვნახოთ რას გვირჩევს, რის გაკეთებას გვირჩევს. ამიტომ აქ კი არ ვკლიკავთ, დავკლიკავთ აი აქ plan რაც აწერია და დავწეროთ ქართულად მინდა საიტი სტომატოლოგიური კლინიკისთვის. ვნახოთ რას გვეტყვის, ანუ მაქსიმალურად მარტივად ვეუბნები რომ შევხედოთ რა შეუძლია შემოგთავაზოს, რას გააკეთებს. ესე იგი, აანალიზებს ახლა ამ მომენტისთვის. დაველოდოთ, ვნახოთ რას შემოგთავაზებს, დაგვისვამს კითხვას რამდენიმეს, ამ კითხვებზე ვუპასუხებთ და შემდეგ უკვე მიიღებს გადაწყვეტილებას რა გააკეთოს და აი ზუსტად ეს არის საინტერესო, თვითონ რას მოიფიქრებს, რას გააკეთებს და რა კითხვას დასვამს. აი უკვე წამოვიდა კითხვები. რა ტიპის საიტი გსურთ კლინიკისთვის? როგორც ხედავთ, ყველაფერს ქართულად ვაკეთებთ. ესე იგი, ლენდინგი ერთგვერდიანი საიტი, სადაც იქნება სერვისები, კონტაქტი ჩვენ შესახებ ერთ გვერდზე, მრავალგვერდიანი ცალკე გვერდები იქნება მთავარი სერვისები ჩვენ შესახებ, კონტაქტი, ექიმები და ონლაინ ჩაწერით მრავალგვერდიანი პლუს პაციენტის ონლაინ ჩაწერის ფუნქცია. მოდი ამ მომენტისთვის ვნახოთ ეს მრავალგვერდიანი რა იქნება. დავკლიკეთ მრავალგვერდიანზე, აი ნახეთ, დავბრუნდეთ, დავკლიკე აი აქ მრავალგვერდიანი. გადავიდეთ next-ზე, თვითონ გადადის, მაგრამ ახლა ჩვენ უკანად რადგან დავბრუნდით, ისევ გადავიდეთ ჩვენით. შემდეგი კითხვა, რომელი დიზაინის სტილი მოგწონთ? მინიმალისტური და თეთრი და აქ განმარტება სუფთა თანამედროვე ბევრი თეთრი სივრცე. პროფესიონალური ლურჯი თეთრი ტონები სამედიცინო სტილი და თბილი და მეგობრული, რბილი ფერები, მოსაწვევი ატმოსფერო. მოდი პროფესიონალური ლურჯი გამოვიყენოთ, როგორც წესი ესეთი ტიპის საიტი კეთდება ლურჯი ან მწვანე ფერების ტონებში რაღაცა და ამიტომ ეს სამედიცინო სტილი იყოს
ეს ავირჩიოთ. ერთი წუთი დავბრუნდეთ ეგრევე გადავიდა. ესე იგი პროფესიონალური ლურჯი, ლურჯი თეთრი ტონები, სამედიცინო სტილი. კი ბატონო, შემდეგი კითხვა. რა ენაზე იქნება საიტი? მხოლოდ ქართულად და ქართულად პლუს ინგლისურად. და აქ განმარტება ორენოვანი საიტი ენის გადამრთველით. ძალიან საინტერესო არის ენის გადამრთველიც რო კონდეს საიტს და იყოს ბარემ ორ ენაზე. ეს ავირჩიოთ. აი აქ დავკლიკავ. რა სექციები გსურთ საიტზე? სერვისები, რა თქმა უნდა, გვინდა, ანუ კლინიკის მომსახურების ჩამონათვალი, რა თქმა უნდა, ექიმების გუნდი აუცილებლად გვინდა, ფასებიც გვინდა, რუკა და კონტაქტი. კი ბატონო, გავაკეთოთ რუკაც და კონტაქტი. აქ შეგვიძლია დავამატოთ თუ რამეს კიდევ ფიქრობთ, რამე თუ გვინდა, მაგრამ ამ მომენტისთვის რაც შეიძლება მინიმალისტურად შევუკვეთოთ, ესე ვთქვათ და შევხედოთ რა შედეგს მოგცემს, ანუ რამდენად მისაღები იქნება და მერე დახვეწაზეც შეიძლება მუშაობა, რა თქმა უნდა, გაუმჯობესება შეიძლება, მაგრამ ეხლა ამ მომენტისთვის მაინტერესებს, რას გვთავაზობს, აი პირდაპირ ესეთი მარტივი გაკეთებით, რომ ცადოთ გაკეთება. ესე იგი, აქ review იქნება. გავაკეთოთ review, ესე იგი, გვაქვს რა ტიპის საიტი გსურთ კლინიკისთვის, ეს არის მრავალგვერდიანი, რომელი დიზაინის სტილი მოგწონთ, პროფესიონალური ლურჯი, რა ენაზე იქნება საიტი, ქართულად პლუს ინგლისურად, რა სექციები გსურთ საიტზე, სერვისები, ექიმების გუნდი, ფასები, რუკა და კონტაქტი. პრინციპში ეს არის ის მინიმალური, რაც საკმარისი არის ამ ეტაპზე. დავკლიკოთ აი ამ ღილაკზე. ეხლა ფიქრობს დაწერს პრომპტს თავისთვის, ანუ ზოგჯერ როგორ ვაკეთებთ, შეგვიძლია ხელოვნურ ინტელექტს დავუწეროთ, რომ გვინდა ასეთი და ასეთი საიტი, ასეთ ფერებში, ასეთ რაღაცა დეტალებში, ასეთი და ასეთ გვერდები და თვითონ ჩამოწერს პრომპტს და მე ამ პრომპტს ჩავაკოპირებთ ამ ლოვაბლში, მაგრამ ამ მომენტისთვის მსგავსი ისე და ისე ვიმეორებ, განახლებები გამოვიდა ამ ლოვაბლის ქართულად ძალიან კარგად მუშაობს და ამიტომ მინდა პირდაპირ სხვა გარეთ ჩარევილი ხელოვნური ინტელექტის და რამე პროგრამების გარეშე, მაგათ გარეშე მინდა გავაკეთო კონკრეტულად ამას გავაკეთებინო, გავაჩვენოთ რა შეუძლია, თან ეს ყველაფერი ქართულ ენაზე, ანუ არაფრის სადღაც პრომპტების ჩაწერა ჩვენ ჩაწერა ინგლისურად თუ სხვა ენაზე და გადათარგმნა, გადმოთარგმნა არაფერი არ გვჭირდება, პირდაპირ ვაკეთებთ ქართულ ენაზე. ესე იგი აქ ვნახავთ, აი აქ ჩამოგვიწერა რა იქნება საიტზე. აი ასე, კი ბატონო, აი წავიკითხოთ, ესე იგი სტომატოლოგიური კლინიკის ვებსაიტი, პროფესიონალური ლურჯ ტონებში შესრულებული ორენოვანი ქართული ინგლისური ვებსაიტი, გვერდები და სექციები რა იქნება. ანუ ეს თავისთვის ჩამოიყალიბა ინსტრუქცია და თან ჩვენ გვაჩვენებს რა გააკეთებს. Hero სექცია დიდი ბანერით, სათაურით და დაჯავშნე ვიზიტი ღილაკით, მოკლე მიმოხილვა კლინიკის შესახებ, ძირითადი სერვისების გამოჩენა ბარათებით, რატომ ჩვენ, უპირატესობები აიქონებით, სერვისების გვერდი იქნება სტომატოლოგიური მომსახურების სრული ჩამონათვალი ბარათებით, თითოეულ აქვს აღწერა და აიქონი, მაგალითად იმპლანტაცია, ორთოდონტია, ესთეტიკური სტომატოლოგია, პროფილაქტიკა, ბავშვთა სტომატოლოგია. ძალიან სერიოზულად უდგება სხვათა შორის ამ საკითხს და ეს მომწონს, რომ თან ამ ყველაფერს რომ ქართულად ვაკეთებთ, რომ ქართული ესმის. უბრალოდ შედეგი ვნახოთ რა გამოვა. ჩვენი ექიმების ბარათები, ფოტოებით, სახელი, სპეციალობა, მოკლე ბიოგრაფია, ფასები. ცხრილი მომსახურებების ფასებით კატეგორიებად დაყოფილი, კონტაქტების გვერდზე იქნება მისამართი, ტელეფონი, ელფოსტა, სამუშაო საათები, საკონტაქტო ფორმა, Google Maps ჩაშენებული რუკა, ენის გადამრთველი ექნება ქართული, ინგლისური ენის ღილაკი ნავიგაციაში, ყველა ტექსტი ორივე ენაზე, ანუ ტექსტებსაც თვითონ დაწერს. რა თქმა უნდა, მე ჩვენ სურათებში და ტექსტებში ცვლილება უნდა შევიტანოთ. ძირითადი ფერი ლურჯი და თეთრი, პროფესიონალური სუფთა დიზაინი, თანამედროვე ტიპოგრაფია, მობილურზე ადაპტირებული. ნავიგაცია ფიქსირებული ჰედერ ნავიგაციით, მობილურზე ჰამბურგერ მენიუ, ფუტერ საკონტაქტო ინფორმაციით და ბმულებით. კი ბატონო, ეს არის ეპრო გაუკეთოთ. ფიქრობს ახლა. დაველოდოთ. შემდეგი მინდა გავტესტო ვეძებ რომელი ჯობია რომ გავტესტო, აქ რაღაცას გვეკითხება. თუ არა ეს თვითონ ფიქრობს დაალაგებს თავისთვის. ხო, შემდეგი მინდა გავტესტო Base 44
შევხედოთ რა სიზამს, როგორ მოგვეწონება, მაგრამ ამას აქებენ ძალიან lowables, აი ამას. სხვათა შორის ადრეც ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არ შეგეშალოთ lovable.com-ზე არ შეხვიდეთ, გადადით პირდაპირ dev-ზე, ანუ lovable.dev, development ან developer რაღაც აქედან გამომდინარე. ეს dev დომენი აირჩიეს, ესეთი დომენი აირჩიეს. ესე იგი, ძალიან საინტერესოდ აკეთებს. არ ვიცი რამდენი დრო დაჭირდება, მაგრამ ძალიან დიდი ხანი აჭირდება ხოლმე, კარგად აკეთებს ხარისხიანად, თუმცა, რა თქმა უნდა, უკეთეს და უკეთესი შეიძლება, მაგრამ ალბათ უფრო იმაზეა დამოკიდებული თუ რა განახლებებს გაუკეთებენ, რას დაამატებენ, იმიტომ რომ მაგალითისთვის 1 წლის წინ რაც იყო, იმის შედარება იმასთან, რასაც ახლა ჩვენ მივიღებ, საერთოდ შეუძლებელი არის. თან ახლა ის მომენტი არის ალბათ, რომ ეს ხელოვნური ინტელექტი სწავლობს, ბევრი პროექტი შემოდის, ბევრი ტესტავს, ბევრი უყურებს, აი რა შეიძლება გაკეთდეს, აი ჩვენსავით ახლა როგორც ჩვენ ახლა ვაკეთებთ, რაღაცა სხვადასხვა ვარიანტებს, რაღაცა უჩხიკინებს, სწავლობს ხო და ამ დროს სწავლობს ეს ხელოვნური ინტელექტიც. არა მარტო ეს, რომელსაც Lovable იყენებს, არამედ ნებისმიერი სხვა ხელოვნური ინტელექტი სწავლობს ჩვენს შეცდომებზე, ისევე როგორც ჩვენ უნდა ვისწავლოთ ჩვენ შეცდომებზე და შესაბამისად დაუმჯობესებს თავის თავს, იმიტომ რომ ის ცვლილებები, რაც მერე ჩვენ შეგვაქვს, იმას აკვირდება, იმახსოვრებს და ცდილობს, რომ უფრო გაუმჯობესოს. დაახლოებით 10 წუთი დასჭირდა, რაღაცა ერორიც ამოაგდო, დავარეფრეშე საიტი. ვიფიქრე, რომ ყველაფერი დაიკარგებოდა, მაგრამ არა, აღადგინა მუშაობა, განაგრძო და აი ესეთი რაღაცა გამოგვივიდა და ვნახოთ რა არის ეს. ესე იგი, აქ რა დაგვიწერა მარცხენა მხარეს, ანუ აქ მარცხენა მხარეს ის გვაქვს, რასაც ვაკეთებდით, მთელი პროცესი და გვიწერს, რომ სტომატოლოგიური კლინიკის ვებსაიტი მზად არის, 5 გვერდი, მთავარი სერვისები, ექიმები, ფასები, კონტაქტი, ქართულ-ინგლისური ენის გადამრთველით, პროფესიონალური ლურჯი დიზაინი და მობილურზე ადაპტირებული ინტერფეისით. კი ბატონო, ძალიან კარგი. Previews ღილაკზე დავკლიკოთ და რაღაცა ხარვეზია, მაგრამ არ არის პრობლემა, ესე შეგვიძლია გავწიოთ და აი ვხედავთ საიტს. ესე იგი, გვაქვს მთავარი გვერდი, მთავარ გვერდზე თქვენი ღიმილი, ჩვენი ზრუნვა, თანამედროვე სტომატოლოგიური კლინიკა, უმაღლესი ხარისხის მომსახურებით, დაჯავშნი, ვიზიტი, გაიგე მეტი. ჩვენ შესახებ. რა თქმა უნდა, გავიმეორებ, რა თქმა უნდა ეს ტექსტები და სურათები უნდა მოვარგოთ ჩვენს ბიზნესს, ჩვენს კონკრეტულად კლინიკაზე, რადგან არის საუბარი ჩვენს კონკრეტულ კლინიკაზე, აქ შევცვლით ის მონაცემებს, რაც ჩვენ გვჭირდება, დაუშვათ კლინიკა არ არის 15 წლის და არის 20 წლის ან 10 წლის და ესეთ დეტალებს შევცვლით, მაგრამ ძირითადი ჩონჩხი, ძირითადი სტრუქტურა საიტის და ძირითადი საიტი მზად არის. ესე იგი, ჩვენი სერვისები, იმპლანტაცია, ორთოდონტია, ესთეტიკური სტომატოლოგია და მოკლედ რაღაცა დეტალები, რაღაცები ეს ყველაფერი არის, რატომ ჩვენ დაჯავშნე ვიზიტი, შევხედოთ სხვა გვერდი, ესე იგი ჩვენი სერვისების გვერდი. მე მგონი ეს ის იმავე გვერდზე არის, არა, ცალკე გვერდად გააკეთა. ოჩახ, ექიმები, აი ასე აქ შეიძლება სურათების ჩასმა, ფასები, რა თქმა უნდა, ფასებიც დასაზუსტებელი არის და კონტაქტების გვერდი. აქ უკვე ჩაიწერება რეალური მისამართი, რეალური რუკა და ვიზიტის დასაჯავშნად შეუძლია მომხმარებელს ჩაწეროს თავისი სახელი, გვარი, იმეილი, ტელეფონის ნომერი და შეტყობინება, მაგრამ ვიზიტის დაჯავშნის ფორმა ჩვენ ამ შემთხვევაში არ გვაქვს გაკეთებული და ეს უბრალოდ დაახლოებით ეს დაჯავშნე ვიზიტი რო წერია პირდაპირ საკონტაქტო ფორმაზე გადადის. რა გვაქვს აქ მარჯვენა მხარეს, ესე იგი გვაქვს ენის გადამრთველი, აი ესე დავკლიკავთ და ინგლისურადაც ვნახოთ. Your smile, our care. ხო, ნუ აი ინგლისურადაც შესაბამისი თარგმანი გააკეთა. დარწმუნებული ვარ საკმაოდ ხარისხიანი იქნება. აი ეს მე უფრო ქართული მაინტერესებდა რა იყო, იმიტომ რომ ინგლისურად ბევრს ამუშავებენ ამ საიტს, რა თქმა უნდა და ესეთი ტიპის პრობლემები, ენის პრობლემა არ ექნება. ესე გადამრთველის მშვენივრად მუშაობს. მშვენიერი საიტია. რა კეთდება შემდეგ?
ესე იგი, აი აქ მარჯვენა ზედა მხარეს არის publish ღილაკი და რო დავკლიკავთ, გვაქვს როგორც ხედავთ, ესე იგი, აი ეს სატესტო ლინკი, რომელიც აინახეთ dental dream domain.lovable.app. ეს შეგვიძლია ჩვენ უკვე ან დავაკოპიროთ ან რამე ცვლილება შევიტანოთ, დავუშვათ ჩვენი კომპანიის სახელი დავარქვათ, მაგრამ domain დაბლოუდება მაინც .lovable.app-ით. აი ესეთი რაღაცა იქნება. იმისთვის თუ გვინდა ჩვენ რომ ეს დავაფაბლიშოთ ახლა ამ მომენტისთვის და აინახეთ აქ წერს რომ ან ეს დომენი შეგვიძლია გამოვიყენოთ, ან თუ გვინდა რეალური დომენი, აი აქ რეალური აქ შეგვიძლია ჩაუწეროთ, რომ სტომატოლოგიური კლინიკა, დავუშვათ სტომატოლოგიური კლინიკა და როგორ ეწერა დავარ გვერდზე. ესე გადავიდეთ. თქვენი ღიმილი, ჩვენი ზრუნვა, დავუშვათ ესე იყოს. თქვენი ღიმილი ჩვენი საზრუნავია, ნუ იყოს დავუშვათ ჩვენი ზრუნვა, ისევ ამ ენაზე დავწეროთ. კი ბატონო, ესე აქ ჩავწეროთ სტომატოლოგიური კლინიკა. კი ბატონო, აქ აიქონების და რაღაცების ატვირთვა შეგიძლია და publish-ი გავაკეთოთ. აი ასე. და publish-ებს და მერე მინდა გაჩვენოთ, საიდან კეთდება თქვენი დომენის მიბმა ამ საიტზე, როგორ შეიძლება გაკეთდეს. ახლა ამ მომენტისთვის მინდოდა რომ ეს დამესევებინა. აი ესეთი საიტი გამოვიდა, გაჩვენებთ ლინკსაც საიდან ავიღებთ. publish-ის პროცესია. ვერ ვიტყვი რომ ძალიან სწრაფად მუშაობს, მაგრამ პრინციპში აი ახლა ჯამში ალბათ მაქსიმუმ 1 საათში თავის აი ედიტების შეტანით რაღაცა ცვლილებებით რაღაცებით 1 საათში შეიძლება საკმაოდ ნორმალური საიტის გაკეთება. გვაქვს აგერ ლინკი, აი ამ ლინკის დაკოპირება შეგვიძლია და პირდაპირ გადავალთ ამ საიტზე. აი ეს არის რასაც გარედან დაინახავენ ვიზიტორები, რომლებიც შემოვლენ ამ ლინკით საიტზე. თუ გვინდა ჩვენ ამ ჩვენ საიტს აი აქ, აი ნახეთ, publish-ს რო დავკლიკავთ, აი აქ მარჯვენა ზედა ღილაკს publish აწერია, დავკლიკავთ და add custom domain აწერია. add custom domain ნიშნავს, რომ თუ თქვენ გაქვთ რაღაცა უკვე კონკრეტული დომენი, დავუშვათ ჩემი კლინიკა G, დავუშვათ ლადოს კლინიკა G, რაღაცა ესეთი დომენი თუ გაქვთ, აი აქ შეგიძლიათ დაამატოთ თანხა, აი ნახეთ, $25 ღირს ეს თვეში, დღეს გადაიხდით $25 და მიამაგრებთ უკვე დომენს, რომელიც შეძენილი გაქვთ. დომენი შეიძლება შეიძინოთ თქვენ 30 ლარად, 50 ლარად, 100 ლარად, არ ვიცი რა ფასს და ზოგადად სტანდარტული ფასი ქართული დომენისთვის არის 1 წლით 30-50 ლარი. ამ დომენს რო შეიძენთ ცალკე იქ, შემდეგ აქ $25 გადაიხდით თვეში, მიამაგრებთ ამას და გექნებათ უკვე იმ თქვენი დომენის სახელიანი საიტი. ანუ ამ მომენტისთვის გაჩვენებთ სხვაობას, ესე იგი აქ წერია dental-dream-domain.lovable.app, მაგრამ როდესაც გადაიხდით თანხას და გექნებათ დომენი და გექნებათ აი ეს ფასიანი ვერსია ნაყიდი, იქნება ასეთი, დავუშვათ lados ტიცუთი, აი ეს lados კლინიკა.g დავუშვათ აი ესეთი. ხლა ეს არ არსებობს, რა თქმა უნდა, ესეთი რამე, ესეთი დომენი არ ამიღია. უბრალოდ გაჩვენებთ, რომ თანხის გადახდისას თვეში $25 აი ამ სერვისის და 50 ლარი ან 30 ლარი წელიწადში თვითონ აი ესეთი G დომენის დაბოლოებით, რომელიც არის. და ესეთი საიტი გამოდის. შემდეგ ვიდეოში გაჩვენებთ, როგორ შევიტანოთ ცვლილება უკვე თვითონ ტექსტებში, აი მაგალითად აქ სერვისებში, მაგალითად რაღაცა არ გვაქვს, ან რაღაცა გვაქვს, როგორ შევიტანოთ ცვლილება, აქ სურათები დავსვათ, სახელები და გვარები შევცვალოთ, ფასებში, საკონტაქტო გვერდზე როგორ შეიძლება ცვლილებების შეტანა. ვიდეო დარწმუნებული ვარ, მოგეწონებათ, მაჩვენეთ თქვენი მოწონება ლაიქებით და
არხის გამოწერით და განვაგრძობ, ჩავწერ კიდევ სხვა ვიდეოებსაც. აბა წარმატებები.